როგორც ნამდვილ ბაკიას შეეფერება. როგორც ნამდვილ ბაკიას შეეფერება. ხო, დავა დასრულებ, ხელმოწერა, ხო, ხელმოწერა გიორგი ჩარჩოლანის თანახმა. დავა. გაიგოთ. მე თეონა კაჭიდაშვილი. მე თეონა კაჭიდაშვილი. იგივე ბაკია. ბაკია. თანახმა ვარ ცონა გიორგი ჩარჩოლა. იგივე დიდ ბოთველს. კი. ნუ და მის სიყვარულში ვიყო. მე და მისი ერთი. მასთან ერთად გავატარო მთელი გარშემო. მასთან ერთად გავატარო ცხოვრება. ვიყო არ შემოუშვა არა. პირში და მխივში პირში და მხივში. და მოუარო მას როგორც ნამდვილ ბოთლს შეეფერება. მოუარო მას როგორც ნამდვილ და დასრულება ხელმოწერა. მე ჯორენა კაჭილაშვილი. მე მეჯვარების ხელმოწერა. მეჯვარეების ხელმოწერა. მეჯვარე ბოთველისა ლექსო ბიჭიკაშვილი. ხელმოწერა აგერ არის და მეჯვარე გაჭიასი მირანდა გოგოჭური. აგერ არის და პირები დამოფიქსიროთ ის შეიძლება. სახეზე არიან. ახლა კი დამოფიქსიროთ პატივცემულ პატრეს. ო, შენ რო დაკვეთა მე. მე მე მონიჭებული უფლებით მას შესაძლებლობა შევავღრო ახლად წამოწყებული ბაკ ბოთველთა საკაბელო ოჯახი. ერთი წუთი ეხლა მანამ. ჯუმა! შესაძლებლობა მაქვს შევავღრო ახლად წამოწყებული ბაჭ ბოთლელთა საკანელი ოჯახი. ასე რომ ამიერიდან ცოლ-ქრად გაცხადებ, სანამ სიკვდილი არ დაგაშორებთ. ამრიგად ბოთლელ ბაჭი შეგიძლიათ ერთმანეთს აქვთ. ბეჭდები გაუკეთოთ ერთმანეთს. დააფიქსირე. ჯერ ბეჭდები არ მიეცი ბეჭდები. გაუკეთო. ერთი წუთი შეიძლება გაჩერდით. ესე იგი, სულ წინ სულ მე წინააღმდეგია, ეხლა რომ გამოვიდეთ. და მე დავცე მეგრევ თავს. ჩემო ოჯახს არა, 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 წარმოგიდგენთ ქორწინების სახლის ოფიციალურ პირს ბატონ დაქოს ბექაურს, რომელსაც აი, ბეჭედი დავაფიქსიროთ. აა ეს გილოცავთ!.